გამარჯობათ, ხალხნო. კეთილები დაბრუნდნენ. სტრიმზე ამაფეთქეს. აი, იმენა ბომბი დამიდეს დედას ვიცი არ. პირველ რიგში ძალიან გამიხარდა ბიჭების დაბრუნება. სერია არ ვიცი როგორ იქნება და რანაირი, მაგრამ ამ ბიჭების დანახვა ყოველთვის მიხარია, იმიტომ რომ სასწაული ხალხი არიან და ძალიან ვაფასებ. ჩვენს გევიმართებით სეზონი 6, სერია პირველი და კეთილები ოფიციალურად დაბრუნდნენ. დავეშვით მე გრიგალა და ნიკუშა. ჩვენც გევიმართებით. რას გევიმართები? თუ კი ვინმე შეუძლია რამეთი უკან დაქიოს, არავინ არ გეიხევს უკან. ერთ-ერთი ვისი იმედიც ქონდა ცხოვრებაში, იმან მიღალატა. ჰენა იკვადი და მიდოიცი. ქერო იმენა სახით უნდა დაასკნე ძის და წამოდგომისას. ოპა, ოპა, წამოვდექით ხო და ტრაილერმა უნდა გადაგიაროს. ასე ქნა ჩემმა ძმაკაცმა. ჰა გათუქნი. მოხია მილიონები და გიგინოს ალბათ რაღაცა. აბა სადა იტოპე? აბა ვინ იტოპე? თე ცხოვრება გოჩი მეთქა აქეთ აბა ტოპე, აბა ისი, აბა სადა ეხლა? არა კაცო. ბაზარია, თუ კი კათ იქნება, გაიწმო. ბაზარია. ოკეი. ოკეი. არა, მართლა ბაზარი არა. დედას გეფიცები თუ რამე ბაზარი იყოს ვაფშე. სიო, დამთავრდა ძმაო იმენა. იმენა დამთავრდა. ჭისა წაწოური ვარ. შანსი არა, დამთავრდა თქო. ჩათვალე ტოპია შენ ცხოვრებაში შენ გადა აღარ არსებობს არანაირი ადამიანის. სიო. ასამუყაბის გულისთვის მაინც ამოთქი ტანჯულას მიცდა. აი რა. არ მჯერა. რატო ესე ცუდ ხარისხში? ოი, შეთ. ბიჭ, თუ მოდიოდი სიმო, ჭერთხები და ძმა ფეხით ჩამევედი სიმო. ვერ მითხარი თუ მოდიოდი თბილისიდან და გედარებოდი გზაში რამენაირად სამე მაი შეხვდებოდი სიმო. ე ბიჭო, მე რა ვიცოდი, მე ვერ დამირეკე. ესე ბაზარი აი ხო ახ დაიკვიდე და გირეკავდი სიმო ისე მოხდა რომ გზაში მივაყიდე ტელეფონი რაღაცა ხა თემებიდან გამომდინარე ის. რა გარგვია ტანჯულას? არაფერი თქო ძმა, არ გითხარი სიმო, ვაფშე აჩანს, მოსდი არავისთან არანაირად აჩანს სიმო. ეგ ვიყო ჩემი დედავატინე სიმო. ვაფშე არ მინდა ძმა მაგისი არაფერი სიმო. რაც მაგისი ფულები მინდა, რაც ბიზნესში წამოღებული ოქთაულები და მილიონები მჭირდება, და რაც მაგის ბიზნესი არ მინდა ძმა, ვაფშე უბიზნესად ვიქნები სიმო. ვაფშე მას არაფერი არ მჭირდება, ჩამემეხსნა ძმა. რასა მინდა რომ რაღაცა ნახშემა გავახსენე დავანოკნაუტო, შემო გავახოხია პროჭი. ავაკანო დავანოკნაუტო. აუ ძალიან მომნეა. იმენა მომნატრები. გავაკანო დავანოკნაუტო. რაღაც მე რა ამბავში გამჩნდა სიმო, რა ამბავში დამატანებია თავი სიმონ, ა? ან მოქჩიქი, ან მოცხო ყველაფერს ვაფშე ძმაო, ჩვენ კომპანიებსა და ყველაფერს ვაფშე. არ ვიცი ძმო, ჩვენ რას გავარგვიეთ? ძალიან ბევრი რაღაცეები აქვს წაღებული და ძვირიანები. ახლა მაგან მაგისი ფასები არ იცის, შეიძლება 1000 ლარში ჩააბაროს სადმე ყველა. ხო, შეიძლება, ვიღაცას ეგ ვიღაცა ჩუქა ძმა. ვაფშე ეგ გეიგე სიმონ რა. არ ვიცი ძმო, თან მაგის დებილიც არ არის ახლა ეგ, რომ გამოჩნდეს. მაგას გონია ახლა პოლიცია ეძებს. სანამ მაგას დაანიავებს ყველაფერს ჩვენ უნდა ვნახოთ მანამდე. ბიჭო, ბევრი რამდენია ეს, რამდენი საქმე წამოღებული ჰა? ბევრი არის, ბევრი. ევიჯერ რო ახლა ლუიზამ არ იცის ეგ სად არის? არა ძმა, არაფერი არ ვიცი მე ახლა მაგასთან ვერ ვიდოდი სიმონასთან სახლში ვედავდგებოდი და მან ნუ გზას დედის მუზის გერამას ვერ მე ვისმენდი. დაუერეკე სიმონ ტელეფონს სანამ ტელეფონი მქონდა ვერ აპარაკი და არ ვიციო შვილო არაფერი არ ვიციო. კაი მოთხი ესე იგი ოკეი თუ არაფერი არ იცი შენ შვილზე მეთქი. ბაზარი აი ნუ იცოდი და ღმერთმა არ გაგაგებიოს მე ოთხარი ეს მიუთიშე ტელეფონი ჩემი დედა. შენ თუ ელაპარაკი ახლა დააფქვევიებდი მაგას ყველაფერს. მაგისი გათამამებულია და მაგისი ბრალი არის ყველაფერი, რო იძახის. ესი დედასი არის. ეს დედას მზე ჭაბუკი და მზე ჭაბუკი კი არა, ზნე ჭაბუკი. ყლა ჭაბუკი არის, ეს ზნე ჭაბუკი, მაგი რა ჭაბუკი ვაფშე არის, ძმა, ჭაბუკი, კაცი ნიშნავდა, კაცი ვაფშე არის და ბიჭი ვაფშე არის, ძმა იგი. ეს რა მიქნა სიმონ, ეს რა პრიკლუჩენები შემატარა სიმონ, ტიმო რა გამიკეთა ეს, ვის გოუკეთა სიმონ, ვის ბიზნეს გოუკეთა ვაფშე თავიდან ბოლომდე თუ ვილაპარაკებთ მაგაზე ძმა. კაი გაჩერდია. მე გავარკვევ მაგას სადაც არის. ფეჩი გაქვს მანქანაში. დაჯექი, დაჯექი. დედოვადი, რა გზა გამევიარე იცის მოვა. ანუ აი ბულს ჩიჩინას გორაზე კინაკამ გევიყინე. ჩემ დედოვადი, იმე აი ბულს მქონა კინაკაი სათვალე მქონა ასე. კიდე კაი. იმას ფიქრობ მამიდა. ჩემი ძამია ჩამავიდოდეს პოლონეთიდან ძალიან მალე. იქნება მეედოს რაღაცას იქან. რას უნდა მეედოს მამიდა? მეზობლის ბიჭმა თქვა, მამა შენი იმდენ პივას სვამსო. მაგისი ჩაბარებული პივის მანკებით ორ ოჯახს ვარჩენო. მაგას ოფიციალური საყვარელი ყამს. გაჩუნ საყვარელი ციტრო ძალიან იცი შენ. ეს დაიასი არის. მამიდა ეს იმიტომ აგეგზავნეთ ფულს რომ ეს პუჭნის და იცის რომ დაია ჩემი უბინაოთ არისო და რომ ჩავალუყიდი მაო ამას ფიქრობს. აუცილებლად იმას სვანაირ კოლე აქ იმას. მოხსარიც ხო არ გაუშვა პოლონეთში სამუშაოდ მამიდა. არა ეგ აზრი სვანა იყივნები იცის არ მოუხდება მაგის პრასტატას. არ მოუხდება მაგის პრასტატას. კაი ხო მოკვდება ორ კვირაში სმით. ხო ვიცი ამაც. აღარ გითხარი მამიდა. რა მამიდა და არც გეკუთვნოდა რომ გათქვა მამიდა მაგ. აბა მოგზარებიზე შესაძლოა. ხო კის მანჯონეშვილო. აღარ ვარ კულტურის სახლის საზოლში, მაგრამ ტანჯულზე თუ უნდა ვნახო, იცით არ გამითიშა ციგანი ეს. მე ბიჭო, ვისაც გვერდი თუ, ვისაც ხელი გაუშალე, ყველამდე დამამითხრა ბიჭო. ეგერ ხიდის თავში, ჩემ მეუღლეს შეხვედრია მკითხავი და რა უთქი ეცი? შენ თვითონს მეუღლეს ნუ გზარშო, ძალიან აქ ხელი გაშლილიო. კაი, მე ბიჭო, უნდა რომ ხელი მამა მოჭინა რომ აღარ ვიყო ის, მაგრამ ნუ გზარა, სულ ხელი გაშლილი იქნება. რა უნდა შენთან ბიჭო, შენთან რას გემართლება? რას მემართლება? რა უნდა მემართლოს მე? მაგი მემართლება მე და ჩემი შვილობას. მე მაგი მეტი სამართლებელი ძმაო. მე მეტი არაფერი არ მაქვს მაგასთან. მე ბიჭო, მე მანქანაში უნდა მეძინოს ჩემი წუწუატირე? მე რატო გძინავს მანქანაში, ნუ გზარა. რატომ ძინავს ბიჭო? მე კი არავის მეშინია და მამაშენის კი არ მეშინია, ეგ რო არ წასული და ბებია შენი ძმი, პროსტა არ მინდა ბებიის ეს სახის წამპალი ინტუაცია დავინახო, გაიგე? წამპალი ინტუაცია. სახლი ჩემი არის სახლი, ჯილი ჩემი, შენი რა არის ბიჭო? მე ბებია ჩემის არაა სახლი. მომხედები ძია შენ ტრაკანობ. ხო, რა უნდა ამას აღარ წამევიყვანო ხოლმე შენთან ბიჭო. მე ღული მაქვს ძმაო გადაშლილი, ბებია შენი საიდან არის ის სახლი? რომელი საბუთით არის ძმაო? მაქვს სახლი არის ცხონებული სული გიჩის. გახსოვს ბიჭო რა კაცი იყო, მაგრამ საბოლოო ჯამში ცოლმა მოუტანა ის სახლი და აბა რა კაცი გამოვიდა. არაფერი. კაცი ბიჭო გაბურბუშალებული დადიოდა. შუფიქში იყო რომ რა ვერ მოუდრიკო. ჩემი ცოლიო და გადაუარა მატარებელი, მაიცი შენ ეგი. მაშია. ოხ დედა, აი ჩვენი დრო მაინც იყოს ჯაბო, ა? მე ვიპარავდი ბიჭო საპონს და ჰაიდა წავიდა ხლა ელეს. პირდაპირ. 35-40 წელი ხარ ციმბირში. დაშვენებული ძმაო. და ნებისმიერად დაგნაცაძლევდნენ იქანა ბიჭო. და სარჩენს და პატარა ორ კაბექს და ამას. იქ გეიყენები ამის გარეშე. მეტი არ მინდა და არაფერი. ვიქნებოდი კაცურად, მაგრამ არ არის რა. გახვეწები, შენ სულ სვენაცვალე. გამემეცხადე რამენაირად და პატარა ან მინიშნება მომეცი ძმაო, ან რაღაცა ნაბიჯი გადავდგე რომ მანიშნე რაღაცა რა უქნა რა, შენი ჭირივი. ნუ გზარა მევიდა შენი ნიშანი. რა კაცია. აღარ შემოხვდა შეგინთქა მეჯო. სადაც დალიეც მოექცადეს მო. არა. შენ ახლა ბიჭო ნახსოვია ხა. არა, მოყრებს გემიზები, არა. დეინახა. წამოდი ახლა მე შენ დავსვით მანქანაში და ვიდრე ჩემს საყრელს და იქ არა გიმეორე. რა მაგრა დასრულებს ბიჭო მთვრალის როლს, ანუ იმენა მთვრალია ბიჭო. არ გამოვრიცხავ რომ მართლა მოდი, მადლო. წადი გარეთკენ, დროზე. აბა მაიმუნი უსდელი ბოში ესივე. გადით ხო ბიჭო. დალებს ბიჭო ნებისმიერ ტაგანთან ეგან და მერე ჩემთან მერე ახსენდება ის ძველი ძმაკაცი და სიყვარულის ადამიანის შვილობა ბიჭო. წავედი რა. ეს რო კავკაროვაცია შეგნიდან. ეხ მივდივარ ემაზე. გერდენ იმაზე, რა ქვია? გერდენ პარტი თუ რა გერმანული. ემან თხოვა ბიჭო სამალიჩმა რომ ეს ბოსის სნეხსნი თუ რაღაცა დამილოცო არ ვიცი გოგონი იმალე მე რო დავლოცავ თავისთავად დალოცვილი იქნება რა. დავაი ჯაბო დავაი. კაროჩე მე ან ვიქნები ან მანჩუნი აღარ ვიქნები რა. არაფერი არ ვიცი ჯონიშვილო. ისამე ნატრება დედას ნატრის თვალი დასანახად მე ნატრება. შენი შვილი რანაირად არის სად არის? არ ვიცი ჯონი, არაფერი. ბოლოს მომწერა დედაო. სანამ ჩემ სახესო ალახს არ მოვეცხებაო, მე ჭექვაში ვერ გამოვჩნდებიო. ზუსტად ამ სიტყვები. მამიდა მეც ისე მენატრება ჩემი მამიდაშვილი ხო? მაგის გაზრდილი ვარ მე. არ იცი ესე იგი სად არის ხო? არ ვიცი შვილო. რა ვიცოდა ჯონი შვილო, იმაი შეცხვენელები ვარ შენთან და ბიძია შენთან ხო? პირველი შენ გეტყოდი აგერ და დაიჭერ ჩააყუდე ციხეში თქო. ქე მაინც მეცოდინება სად არის? დედას, რა გამეკეთე. გესმათ. კარგით. ჩემი ბიძაშვილი შვილი იყო. მუგზარი ბიძიამ სახლი დამახურიოსაო და. ბიძაშვილი შვილი ხო? მითხარი სად მიდიხარ მე გატანიებ ამას. არ მინდა შვილო. დაალება თავი, არ შენი მოხმარება არ მინდა და არც დაბას შეგანა რო გიჭის. მანქანაში და სახე დაიფარებს ხელებს ვითომ ერთ დავინახე. საქონე. არ იცი ესე იგი სად არის ხო? არა, ჯონი. არაფერი არ ვიცი და დამიცე. სეგა, საქონე, დამასწოს. ეს არის ამ ხანაგები კარგი რო ყავს ჩემ შვილს. ხო დაუგენ გვარში ყველანაირად. ჩემი თავათი. აუ რა ჩაჭეტივა, ის გულისთვის გავყიდე ტელეფონი ჩემი ორი ლუკმა იმის გულ ფუშენ მა. რა აუ ხელა კაცი ზიაჭრა, ჩაზნიკა ცხენი. ჩემი სასაცილო ცალი რა. სკროლას არ გავიგე. არ ვიცი სად არის. პრიკოლებში თავს. არ ვიცი სად არისო. ჩემი თითო ბიჭო, რა უცხვი არის მამა მასტი ამუღამებს შენ დედას დაეკაქა ბიჭო. თან რა გადაყოლილი ისე დაყვება აგე ჩემი დედავატირი. მე შენც კიდე რა მოკლატუნდი შეჭე მაქანა. ემხელა ქალს ემხელა სუნკა მიიქონა. მე მოკიდე ხელა ვერ წამოაღებიე ბიჭო. ოი არ მომაკიდებია ხელი და რა მექნა ახლა მე ჯიკავა იმისთვის. რა პრიკოლებში თავჩი. ხანდახან აი მოიდებული ქალი არის იმნა ამუღამებს შენც მას ვიცავა. მორიდებული. სად მეძებოთ ამას? რა მორიდებული რა ყრუ ხარ მე ვერ ხვდები ახლა ის ტანჯულასის 8000 მარშრუტკას იმ რაღაცეები. მერე დავაი. შეიძლება შენ ძმობას გაბე მაგია პა ვისთვის გეიმეტებდა ძმა ამას. ემხელა სუნკას ვის გოუსებდა სიმო. მე ჩვენი ტანჯულას გინდა. ბიჭო. რა ა ესე რო გამოგაგდეს ძაღლობიდან ესე ეყნასო გამოგაყოლეში ჩემმა. მაგას არ შეწოდი მე ვიეჩვენებდი ახლა მე და ვე დაუფიქრდებოდი სიმო. შეიგდე ენა დამიჯინე ეს ტელეფონი ბიჭო. უფ. და ჯერ ესე დაგინახა ლუიზა მაგან რო ეგდები მანქანაში და იფარებდი ხელებს სახეზე. კი არ დამინახა შენ ეტყოდი შენ ბოზვადა ქანა ჯიეტობა და არ გამევიდა შენ სანახავადო ბიჭო. ო მეტი საქმე არ ქონდა მე. ხედავ. უეჭველი სად გოისკენ მიდის შენ ძმობას ვიცოდი. ხედავ, რას გეუბნებოდი? ახალი მე ბაჭკა ისე ჰოლმსი. ჰოლმსი. ტანჯულასთან მიერთო ახლა ესე. ნო. სად გევიჩიდეთ იმ ბლოკბასტერში ისე სიმღერები იადებს ძმა, რა ხდება? და მე ტანჯულა შენ მოგაგნებეთ სიმონ ვინც არ მოგაჩეხოს თავი სიმონ. რა ვარი მძიმე არის? ისე რა უჟმური მძღოლი იყო, მადლობაზე არ დადის ეს. ბოშ რა ფერ გამოვართმევ ფულს. მე წავყვეთ ბოლომდე, რა იცი რა სად ო, შემი არის, ჩემო, მაგრამ რა შუაში არის? მივალ და ვნახოთ. რანაირი ხიდი არის? რაც მოუეჭველი ამ პიცაშვილიშვილები არიან, რაღაცა არის. ჩამოწიე ხელი, რა იციან ახლა მათ რომ ვიყვებით ჩვენ? როგორ დაიწყო? დაიწყო და მათ რომ მიყვები, სად არა, სად მიყვებიან მაგას შეხედე შეშე. ხა გავგიშნებ. მე ისე რა. აო, რა კაია? აუ, მაგარი სოფელია რა. შეადრიალე კამერა, დებიო. შეადრიალე კამერა, დებიო. ხო, რასთვის მიდიხართ, რომ გადავები. ო, და იქ. მოდი ამ გადაგიღო. აუ შევცით ამის დედას რო წავი ხა ყნოს გაგც მას სადამ მომიყვანე ამ ტალახში აბა. მოდი მამიკო დროზე. არ გავკიდე ვიცოდი დედას ვიცო რა დაიყო. რა ბიჭო მამიკო. გადაახვიო კაცს. ხო მინა ამ ყველაფერს დაყვება მე წევი. რა სიჯო აქამდე ხომ მომიყვანე წამოდი ზო შემოდი შინ. გაყინულ თემათან ერთად საჩოუნია. ხო გითხარ? ხო გითხარ? ტანჯულა! პიზდეს. ტანჯულა! გამოდი გაეთ! შედი. პროსტა ხო არის ის დავამიწო სიმონ აქ ტიპი გუნა გამოათრიე გარეთ აუძახე და გამოათრიე გარეთ. ბიჭო ასე წელი. ტანჯულა სად არის ბრატ? არავინ ტანჯულა არ არის აქა. ბიზია ვინმე უფროსი თუ არის გამოახედე რა. არავინ არ არის ამ სახლში. ტანჯულა გაეთკენ გამოდი ძმა შენი ხმა გევიგონე დროზე გამოდი გაეთკენ ბრატ. გამოდი ბიჭო. ტანჯულა. უა როგორ ახარ ძმა კაცებო ეგერეკად არ დახვდებოდით სახლში სულ. ვინ არის ბიჭო შენი ეგერეკად არ დახვდებოდით. გადი ბიჭო ესე კითხო ბიჭო. რა ვახარ შეჩემ? რა ვახარ ბიჭო სადა იკარქეცი? ვინ? ლუკა მამიკო. ვინ დაიგრა? რა ხდება? მოდი დამიჯექი კალთაში. ლუკა რომელიც ხარ? მოდი დამიჯექი კალთაში ყველაზე მკიდია მამა შენი ვარ ბრატ. რა ხდება ბრატ? რა ხდება? ვერ მივხვდი. ტანჯულა რა ხდება სიმონ? მე ხარ ლუკა კაი ხო. მოდი მამიკო ედი. მოდი მამიკო. მამიკო. ადი ეხა სიმონ ეგანა დედაშენ სულ ხარ. დანებე შაშის მოჩეხვას თავი მერეც მოასწრებ თქო სიმონ. სტუმრები ყავს პატივისცემა უნდა თქო. მიდი მამიკო. იდი მამიკო იდი მამიკო იდი. მოუჩქარე ბიჭო. მომხედი ახი. რა გინდა? კაცი ტელეპიკნიკის სხვები თუ ხარ სიმონ გვანიშნებ რა და თან თვალი ჩაგვიკან და გადიყვან სიმონ აქედან. რა ტელეპიკნიკის სხვები შენ ჩემალა ჩემი და არ ვატი და ცოლი მყავს, შვილები მყავს, ოჯახი მყავს, მეფესავით ვარ ბრატ. რომელი არის ბიჭო აქანა შენი შვილები რომელი არის აქანა რომელი არის შენი შვილი? სამივე ჩემი ბავშვი არის ბრატ. სამივეზე მაგ მეურნეობა ოფიციალურად აღებული ბრატ. მეურნეობა. ეხა გავკიდე. გამარჯობათ, ხალხო, მეორე დოღონთ, იმიტომ რომ შუქი ჩაქრა და ახლიდან მოვიდა, მეორეჯერ მოგესალმებით. ხო და იმედია ზუსტად ეს მომენტი იყო. ეს მომენტი იყო, ხო, გრიგალ წესით? კი. ხო რა, ეს იყო. დავიშვათ. და განეწავს იმ სახშენი ბავშვები თუ არ და გასწვევებს სისხლში მე რა იყო შეჭემა? რას ლაპარაკობ შენ მომავალ დათვლებზე არ სხვენია სიმო. ამიგო. დავაი. მოკიდა ახლა დროშას ნახაც ხელი და დავაი გნა TikTok live-ში და გეგმილი თამაში გაქვთ 5 საათზე. მე ვიდე კოინე. პირადი ნომერი აპინეთ ბიჭო. დაჯგა. პირადი ნომერი აპინეთ. ვეღარ მოგიკითხე სიმონ ოჯახი, შვილები, ცოლი რა ვიცი. რა ცოლი ბიჭო, ცოლი ყავს შე გაჭირებულას. როდის მოაწყე? ცოლი როდის მეიყოლის? მე ჩემი არა მე დავფატებდი ამ ხელა ბავშვებს ჩემ ალას. დანჯულა სერიოზული საქმე გვაქვს და მორჩი ახლა ამ გადაობას. რაღა აა ქშურთ ხო? აუ შენი ქშურს მას. ქშურთ რა, კაი ბაზარი. ჩამოვა ჩემი ქალი სიმონ და შევიდეთ სახლში, ოჯახში პირველად ხარ, ლუკმა გავტე ახლა სიმონ თითო ჭიქა დავლიე სიმონ. შენ ყვაგი მიგაგუდუ ახლა მე რა ოჯახში შევიდე? აი, წამოდი, შეგნი და ვილაპარაკო სიმონ დავლიე. რა ხაი მოდი ხარ, წამოდი ძმა პასუხი გვაქვს ვიღაცებზე გასაცემი. ჩემ მაინც მეცი პატივი სიმონ, ყველას გავცემ და მოდი მეცი პატივი ბიჭო, მოდი, შემოდი. მოდი ძმა, მოდი ძმა კაც. მოდი. შედი ჯერ შენ. შემოდი ისო. აი ბიჭო, ამიგე კონცერტები ძმა. რა სახლში შემოდი, შემოდი ბიჭო, სახლში შემოდი დამაფასეთ გობრა, თუ მოფასებ რა, თუ არ დაგეწადი ეგან არ იგზა ისე. მოდი. მოდი. კეთილი იყოს კი, მოდი. რა კეთილი იყოს? სადაც იღეს სიმონ, ხო ვერ იპოვი ვერაფერს ამ თაში იმენა. 1 2 3 4 არ მინდა 3 8 ახლა ვეძმებო, ახლა ვებროს და ხო აზე ხარ სიმონ, მე არ ვიცი არაფერს არ ვარ, ჩემი მეუღლე არის აქ ანუ თამაში რა. დავცხოთ სიმონ ახლა. რა მინდა რა, ამინდა რა არის რა, ოჯახში თქვი ნუ დალებ რა. აა მე ვიდა ჩემი მეუღლეს მოაყრეს ახლა. მოდი ცხო, მოდი იმერული ხაჭაპური, სუნელება დაგვაწიეს ფანტასტიკი წასულს. გამარჯობა. მოდი ცხო. შენ ბიჭო, დავაი გნა ლევში გნა. მე ვიდა შეის პირადობა თვითონ ეგანა. მიდი, დავაი. მოდი ცხო, მოდი. შეის პირადობა ატვირ. ჩემი ძმაკაცები პაჭკა და ტანჯული. ტანჯულა კი არა ისე კიდე. აი იყო ჩემო ტანჯულა არ ხარ და დიხასერებიძე ეთქო ეცი. აი მე ტანჯულა ვარ. რა იცენ? ჩემი მეუღლე. ადამიანი რომელსაც სიმონ მთელი ცხოვრება მეძები და ვიპოვე. კი არა და თვითონ მიპოვა სიმონ. ჩემი ვაჟკაცებისა, ჩემი ანგელოზების დედა იყო და უბრალოდ უპატიოსნეს იგავ ბატონი, ჩემი ცხოვრება სიმონ ესეთ პატივი. ცხოვრება დედამთილმა რაღაცები გამოგიგზავნა სიმონ და მოაყარე მენი ახლა მიდის ხო მოაყარე ყველაფერი. აბა იმენა ადი. კაი, ისი გადავარ. მე მასულებში მე და სე მოდი. მიყო. რაგი? ყველაფერი გიჭამია შენ გაჭირებოდა ვის წინ მსგავს. რა ავერესტენ გავშა ჩემა 13 დღე არ მშივები უყრივად მე და ჩემი ცოლშვილის რა იყა ბიჭო მოხვედით ოჯახში პირველად ბავშვები მყავს ბრატ თითო ბურბუშელა და გიკავებიათ ხეში ბრატ ლუკა გიჟდება ბურბუშელაზე სიმ თებაც მაგ არ ვიცი დავცხოვე რა სულ სიგარეტი მასქენი რა სიგარეტი გო შეხელი იქნება ბავშვები გამიბუჯებ რა გეთრი ეგანა მოწიე ბურბულატოსთან თუ გინდა სიგარეტი სიმ ბურბულატოსთან ის მე ენა შეგიკეთე გარეთ მოძიბროს ხო მე არა ბიჭო ყველა ჩემ ჯინაზე არის ხო შენ წინაები მოკლედ ახლა ჩამომაწვიმა იცის რომ მე ის მაგ ნევროზისა არა ბაზარი არა მე აქ ზეყურადღება მე რა მასე რა დადიხარ შვილო რა დადიხარ ჯერ გოუპარცავი რა იყო ბიჭო რა იყო როდემდე უნდა იყო რეპრესიაში ქალი გადაშენა რა გადაყევი შვილო რეპრესიაში და გადასახლებაში კი არა ძა მე ლამბერსექსუალი ვარ ახალი ტერმინი არის ქალებს ახლა მისანდრომები და მისდანა მოწონს ახლა რაღაცა ვწდიან აბა ახლა გადააჯო ჩემი მანქანი და თითოეულმა ლამბერსექსუალთა ქალმა რა იყო მაგ სექსუალი გადააშენა ჯერმა ვიცი რომ მესისხება მაგ სიტყვა რა იყო რა ხაჭღეს თუ არა რა ხასიანი შენ მაგ გალაში ნუ ამბობ ძმაო და წაიდე ეხლა საღაზა თქვი ნებისმიერი თქვენ ჩემთან ნუ იტყვი ძმაო რა აა. დავიღალე ისედაც ყველა ჩემ ნერვებზე თამაშობ. გეიხარე და დაი. მოგზარე. დიახ. ცეცინომ დამაბარა. რატო ჯესაო მანქანაში და რამეს რატო ათენებსაო მანქანაში? მაგი პირველ რიგში ჩემი შეურაცხყოფა არის. შეურაცხყოფა თუ გინდა? წედი შინ დედა, შემეც იმეთქო, გადაიქცე შეურაცხყოფა. გადავცემ. მოდი გოგო. გაია გიძახის, გიძახის ბატონო. მე რაღაც იცინოს კი არ ცხოვრებელ სული კიცთან გამოვა გლახა და არაფერი არ უთხრა. ეგდოს თავის იყოს მკითხაობაში რატო არ შემოდი? საქონელი, ვალერი, შენ შემოდ კარგი ყავა და აი ვალერი, არ შემოვა. დაჯობია შენ და ყავის მოძრუბას, მაგრამ კაც ხო არ მივატოვებ ახლა გერას. შემოვა ეგ რაღაც კარგი კექსი მაქვს. გელოდები. აი, მეილბეგულია. ხედა. რა გოლგოლებაში არიან, რატო არ შემოდის ნუ გზარაო? ბარეულს ვაწუწუნებ ძმო, ბარეულს ვაწუწუნებ ჩემს სახლში. მოუხდებათ მე თუ გინდა. ვერ შევალ, იმიტომ რომ სიტყვა მაქვს რა თქვა. დასხი. ახლავე და მე გულს მაინც გადააყოლებ მე ისა და ეცა. მე ბიჭო მე. შენ რა გეშლება? შენ რა გეშლება? არის. შენმა ძალიან მაგარ ძმა გაჩმა. აა, რომელმა? რატო აღარ მოდივარო ანტონო, რატო აღარ ვჯივარ მანქანაში და არ ვშავ? ანტონო გეიბღინძა ამ ბოლოში, ფეხები ვტკივაო და ფეხებს ვევშლი მანქანაშიო რა. არა. არა, ბაზარი არ არის. ზაურას მანქანაში ცარიელ შაშანდელ მანდარინზე რომ მაშვებიან და შუნამენ მერე, ო, კაი ძმო, მე ვარ ბიჭო, მე ვარ სირი ბიჭო. მე რო ყველას თავყვები. ხო. აი მაგით ვარ სირი, კაი. არა, ძამე, შენნაირი ადამიანი იბადება საუკუნეში ერთ. არა, არ გინდა, არა, არ მინდა, შეძლო. დიალოგი ილაპარაკა. ვინც ვარ. აა, შენნაირი გული. მე დავისწავლი ჭკუას, მო. უნდა ისეთ რომები და მაღალო. იცას. ვისაც ცხოვრება უსამართლოდ მე ერთად დაუსახელო დატოვა. ნამდვილად მითუმეტეს. ყველას. უძელობა მანახვიდე რა. იცას, ჩემი თავი გამახსენდა. მე დავდგები ძმო ფეხზე და მერე ბარე ოჯახი მოდა შემეხვეწება. შემეეტენება ბევრი, მაგრამ ძალიან ბევრი. კი ბატონო, აი ამ სამი კაცის ადგილი მე მეც ვერ დავაჯერ, ვერ მოვსვამ. დანარჩენ გამოგვეკიდეს უკან. ძალიანაც კარგი. ვინც ვართ ერთად ბავშვები და მოღლებული ყოთ ერთად. მე დასხი. ეს ბადარა ჩამოვყრე ამასაც ახლა და რა ხდება ბრატ? რა იყო ბიჭო, ტაში მაინც დაუკარით ბოლოს. რა იყო რა გაბოროტა. გენაცვალე. ამიგო, ჩეკი მაინც არ მოვუტყი, ჩეკი. დავაი, გნა ლაივში, გნა. ნა. ბაჯა. ეპაცო ლუკა არის ძალიან მაგარი, სიმღერაში არის ბტყნის ყველაფერს. თუ ივარგა მივყვები ბოლომდე, თუ არა და შუათან არ ლუკაც ეკობს ძალიან მაგრად, სიმონ და ჩავყვები ბოლომდე ბრა. გადავყვები თან ეს სიმონა ჩემი ზდია, ძმეო. ძალიან გამახარეთ სიმონ. მომახვედი დამაბაზე სიმონ, რა გეგვემალე სახში. სად გემალებ რა, გაგიშალე სუფრა სიმონ. მოდი ძმეო. წევიწიოთ სიმონ ერთი ნაბიჯი წინ სიმონ ახლა თქვენ არ შევავთ მე ვიტყვი სიმონ და მინდა ოჯახებისად გრძელო დავლიო ბრატ. ბაჭკა რო იტყვია ჩემი კუჭი ვგადნე. კი აბა. დავლაგდი ყველანაირად ბრატ. დავლაგდია და ჩავლაგდია რო იტყვია სიმონ ეგ რა ვარი სამი ვაჭკაცი მყავ მგლები არიან ტყვიან ყველაფერს სიმონ ყველაზე კაცი სიმონ და ახლა პროსტა გოგო მინდა რომ დავიწყო სიმონ გოგოს ჩალიჯობ გოგო არის მამის ერთი გავიმარჯვეს. ისე ძმა თუ საიდუმლოა ის მე შენ ჩალიჩობ გოგოს თუ ვინმე საჩალიჩებ აგანა გაშენმა. რა ცუდი ადამიანი. შენ ჩალიჩობ თუ აგანა სამეზობლოში აჩალიჩებ ვინმეს. ეს რა მაგადრა სიმონ. მოგება არაფერი. მივხედავ მე თვითონ. გავატარებ შუდგაში ამ ერთხელაც. ბაზარი არ არის სიმონ, ანჯელა გვეცოდები სიმონ, იმენა შენ ძმობას პიც. გვეცოდები ძმა, ჩვენი ბავშვობის ძმაკაცი, ვიცი, თო დებილი ხარ, გიჟი ხარ, სიმონ და მაგიტო აკეთებ ამ ყველაფერს, მაგრამ გეუბნებით ძმა, რა გინდა ყველაფერს გაპატიებთ ბრატ. აბსოლუტურად ყველაფერს გაპატიებთ. ადექი ხარ და წამოდი ჩვენთან ერთად. რაც პოლიცია გეცებს, რაღაც არავინ ძმა, ჩვენ მოგიგვაერთ, მაგ ყველაფერს და ჩვენ წავალთ ჩვენ მაგივართ. დაიგინეთ. ე ბიჭო, არავინ არ გეძებს. მართლა? ფეხებზე კიდიხარ ყველას. სულ ყველას მას სიცი კიდე. ვის კიდივა ფეხებზე რა? რა ვარი ოჯახი მყავს, ვის კიდივა ფეხებზე სიმონ? აუ, რა ვერ გამიცემ, რა ვერ გამიცემ. რა აქენი ძმა, საიდან წამოხვედი სიმონ, მიატოვე შენი ძმა კაცო. დედა შენი მიატოვე, შენც ყველა მიატოვე ძმა და აქ შუაგზაში, იმიტომ ბიჭო ბიზნესი ისე არ მოგიკითხია ძმა, იქანა ვალებს მე ვისწულებ და სოკე რა. ფეხებზე კიდია ხო შენ ჩვენი ბიზნესი? იასნი. რა იასნი, რატომ ფულის გულის მამა კითხებ რა? ფული. შენ მოგაკითხე და არა, ფულის გულის ბაზარი არ არის რა, ფულის გულის მამა ეთქი ჩემი ყველაზე მე ვიდან მოზეშალა. ბაზარი არ არის. არ მინდა სიმო შენი ფული. არ ჩემი ბიზნესი მინდა, რა ჩემი ფული მინდა. აგე მაგ ჩემი ბიზნესი სიმო. ვაფშე ხო ხარ რაიმში? კი. ასე შენი იყოს ბრატ სულ ყველაფერი. ბაზარი არ. კანჯულა. ვერმე რაზე მოსუნა სიმო. ბოლო ჯერ გეუნევი ძმა და მე აღარ გევიმოვებ ამ სიტყვებს. ბოლო ჯერ გეუნევი ადექი და წამოდი ჩვენთან ერთად რა თქმა. ბოლო ჯერ იდინა ხო? კაცო, ოკეი ძმა. მაშინ ტანჯულა სიმონ. შენ აქანა სიმონ, შენ და ყველაზე ძმა გაწიწვის ამ სახლში მოკვდი ძმა და დამტონა ყველაფერი. მოვალ სამძიმარზე ბრატ. ქალბატონო. ეს ყველაფერი თუ რეალურია ეს რეალობაა ეს ყველაფერი ის არის. წარმატებებს გიშველებთ თქვენ ამ რეალობაში და ამ ყველაფერში რა. ამას მე ვერ დავლებ, შეიძლება რა ვიცი. რატომ მიდიხართ? დარჩენილი რა ვიცი, ბიცოლა. ამ სახლში ვიცება, ანის რატო ჩება? მოდი რა ვჭირ სახვეწარი წევიდენ სიმონ ლიხას. მიდი მიხედე საქმეს ნუ მეეშინე რომ ცხოვრება გეღვეძე. აგერ ვარ მე. მიდი მიხედე საქმეს, მიხედე საქმეს. მიხედე საქმეს. რაღაცა შენძრეულია, რაღაცა აქ საცოდაობის ზეი მივნახე ბიჭო. სამი მშიერი ბოქი ძმა. სამი გადაობს, გრა წითელი ღვენას უცქაპულაში და წამიხალატეს. ხო გითხარ ძმა, ვაფშე არ მინდა ემ კაცთან არანაირი არაფერი არ წამომიყვანო და არაფერი თქო. დაქო გიწევედი ძმა. ვატირე ჩემი და დავაი დაგაზი. დაგაზი სად მომისწრით შეგიხედავ. სატოყო ის. იცოდი აქ ვეღარ დაბრუნდები. დარიელად. ასატოყო ძმა. მიდი დაგიხსნი, გვამე დაგიხსნი. მიდი პაჭა, მიდი დავაი. წამოდი. დავაი. დავაი. ჩემი სახელით სატო გეეცანი? ვაიმე გავგიშდა. ო მაგას არ დავკვირვები ვარ დარიელა. დარიელა დღემალაძე წვიროდა. გააჩერე მანქანა. ჩემოდი ძის არასწორო ბიჭო, მოდი აქა შუახედი და გადაგალ. მოდი აქა ტანჯულა ბრატ. დაგი. მოდი ახლა და ამ მიხსენი ძმა, რა სიტუაციაში ხარ? ეს არ მაცობ ბიჭო. კაროჩე პერიოდი არანაირი იცი. ფრჩხილებს ვიჭამ დიდ დაყვებამდე ვარ ჩასულები. სიმ. სამწუხაროდ ამჯერად არ ხუმრობთ. იცით რომ გაჩერებულები ვიყავით. ეს სერია რაც იხილეთ, მთლიანად ჩვენი რესურსით გადავიღეთ. მაგრამ კიდევ ერთხელ სამწუხაროდ ეს ფინანსური რესურსიც ამოგვეწვა. ჩვენ მზად ვართ ყველანაირი მოლაპარაკებებისთვის კომპანიებს შეუძლიათ დაგვიკავშირდნენ. არ დავიწყებთ იმის მტკიცებას, თუ რაოდენ კარგად შეგვიძლია ჩვენ რეკლამის გაკეთება და თქვენი პროდუქტის განთავსება ჩვენ სერიალში. ასევე ძალიან ბევრი გვიწერდა და გამოთქვა სურვილი ჩვენი დახმარების, რომ დაგვედო დონაციის ლინკი, მაგრამ ბოლო წვეთამდე და ბოლო წუთამდე არ გვინდოდა თქვენი შეწუხება, მაგრამ ვშიშობ რომ ახლა ის დროა რომ ჭირდება უბრალოდ თქვენი მაყურებლების დახმარება, დავდებთ ჩვენს ანგარიშს, დავდებთ დონაციის ლინკს და თუ სურვილი გექნებათ, ჩვენთვის ეს ძალიან ბევრს ნიშნავს. გაგრძელდება ჩვენი და თქვენი საყვარელი სერიალი. წარმატებები ჩვენ და თქვენ. იმედია მალე შევხვდებით ახალი სერიებით. არ გაგრძანდებთ. სად ვიყავით ბრატ? სროკი მე ვიხადე ბრატ, მაგრამ მე აი ბიჭო ღადაობ, ეს სერიალი ესე არ უნდა იწყებოდეს და არც ესე ამ სიტყვებით არ უნდა ამთავრებდნენ, მაგრად ტეხავს. არ ვიცი. ძალიან ტეხავს დედას გეფიცები, ძალიან ტეხავს. ანუ ეს არ არის ის სერიალი, რომელიც ვიღაც სპონსორს ეს ბიჭები უნდა სთხოვდნენ აქეთ, რომ სერიალი რო გაგრძელდეს დაასპონსორონ. ძალიან სირცხვილია ბიჭო და თქვენ წარმოგიდგენიათ უბრალოდ რომელი კომპანიაც გამოჩნდებით, რა დონეზე დაუდგებით გვერდში და რამხელა რესპექტს დაიმსახურებთ ხალხისგან. მაყურებლები ამ ბიჭებისგან არ ვამბობ. ეს ბიჭები გავწიოთ გვერდზე. ხალხისგან, იმ ხალხისგან, ვინც ჩემსავით ელოდება რა და ჩემსავით უზის და უყურებს ამდენი სეზონის განმავლობაში. და საიდან დაიწყეს ამ ბიჭებმა, ეგეც კარგად ვიცი, წლების წინ Facebook-ის პეიჯზე ვუყურებდი ხოლმე ამ ბიჭების 20 წამიან ვიდეოებს და ჯერ კიდევ მაშინ უყურებდა მთელი საქართველო, რა ვიცი. ნუ YouTube-ზე რა თქმა უნდა მეტმა გაიცნო. ხო და რავი, გამოჩნდით, რა უნდა მოგთხოვონ ბიუჯეტი ისეთი, რომ რაღაცა საოცრება იყოს და თქვენ ვერ გამოყოთ, ხო? ამდენი კომპანია არსებობს. რა გჭირთ მართლა, რაც კარგია იმას არ ასპონსორებთ და რაც ცუდია იმაში ფულს ტენით? რა ვიცი, მე ძალიან აი ამის გარდა ყველაფერს ველოდებოდი, ეხა აი ამ დასასრულის გარდა რა. წარმატებები ბიჭებს, მე დარწმუნებული ვარ, აი და ჯერ დარწმუნებული ვარ, რომ უამრავი კეთილი ადამიანი არის და დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან ბევრი ამ ანგარიშის ნომრებზე დახმარებას გაუწევს ამ ბიჭებს იმის გამო, რომ გაგრძელდეს ეს ყველაფერი და მერე კიდე რა ვიცი, ანუ კომპანიები ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ შემდეგი ვიდეო დაიწყება იმით, რომ კომპანიები გამოჩნდნენ რა. ეს სერიალი თუ მორჩა მართლა დედას ვიცავარ ვიტყვი, რომ არანაირი სამართალი არ არსებობს. იმიტომ რომ ძალიან ტეხავს, ძალიან სირცხვილია პროსტა. ჯერ მარტო ნახვებს რო დააკვირდეთ და ჯერ მარტო ნახვები რო ნახოთ ამ სერიალის, მაგაზევე მიხვდებით სად არის კონკრეტულად სერიალის ნახვები. აი აქ მორჩა სერიალი, ხო? არა, აი ეს კლიპია. ნუ კლიპს რო 786,000 ნახვა აქვს და ყოველ სერიას რო 350,000-ზე მეტი ნახვა აქვს, მეტი რაში უნდა ჩადოთ ფული და მეტი რაში უნდა დააბანდოთ თქვენი ფული, ხო? რა ვიცი, ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ შემდეგი სერია სპონსორით დაიწყება რა. წარმატებები ბიჭებს, გული არ გაიტეხოთ. ხო იცი, რაღაცა ცუდის მერე და რაღაც ისეთის მერე რომ ხელს ჩაიქნევ და მიხვდები რომ ყველაფერი უსამართლოა და ყველაფერი დედამიწაზე შენს წინააღმდეგა, აი მერე მოდის ყველაფერი კარგი და კარგი დღეები რა. წარმატებები. ღმერთი თქვენსკენ, მე დარწმუნებული ვარ, რომ ყველაფერი ისე იქნება, როგორც ინდორ ფილმებში. ველოდებით შემდეგ სერიას გულით და სულით, ვინც გულს შემატკივრობთ რა. დროებით ხალხო, მე დიდი იმედი მაქვს, რომ ძალიან მალევე დაგვეწევა მეორე სერია, რომელშიც უკვე სპონსორები იქნება სავსე, რომ აი ამ ბიჭებს მსგავსი ვიდეოს ჩაწერა მეორეჯერ არ მოუწიოთ და ზუსტად ხვდები რა სიტუაციაში არიან, რომ აი ამ სიტყვებს ხარჯავენ. დროებით. და ძალიან გთხოვთ, თუ ვინმე მიყურებთ და შეგიძლიათ რომ ეს ბიჭები დაასაფორთოთ, თუ ვინმე მიყურებთ და რაღაც პატივს მცემთ, ძალიან გთხოვთ, რომ ეს ბიჭები ყველანაირად დავეხმაროთ ამ ბიჭებს, იმიტომ რომ სერიალი გაგრძელდეს რა. დროებით, ჯიგრები ხართ ბიჭებო, გული არ გაიტეხოთ.